დღეს ჩვენ მქონდა საშუალება, სტუმრად ყოფილიყავით თავდაცვის ეროვნულ აკადემიაში, სადაც შეხვდით იუნკერებს, რომლებსაც მოუთხრეთ ჩვენ სპეციალური ოპერაციების ძალების შესახებ, სპეციალური ოპერაციების ჩატარების, მათი პირადი შემადგენლობის მომზადების შესახებ. მქონდა საკმაოდ საინტერესო კითხვა-პასუხის რეჟიმში საუბარი. მინდა წარმატებები უსურვო იუნკერებს, მათ ხელმძღვანელებს და დიდი იმედი მინდა გამოთქვა იმის შესახებ, რომ მრავალ იუნკერი თავისი სწავლის დამთავრების შემდეგ შემოუერთდება სპეციალური ოპერაციების ძალებს. დღეს ეროვნულ თავდაცვის აკადემიაში სტუმრად იმყოფებოდა სპეციალური ოპერაციების ძალების მეთაური პოლკოვნიკი დიმიტრი კიკნაძე. მან ჩაატარა ლექცია სპეციალური ოპერაციების ძალების სტრუქტურული ქვედანაყოფების შესახებ, ასევე მოგვითხრო გარკვეული ისტორია სხვადასხვა ქვეყნის სპეციალური ოპერაციების ძალების შესახებ. შეხვედრა წარიმართა კითხვა-პასუხის რეჟიმში და იუნკერებს ყველა დასმულ კითხვაზე გაეცათ შესაბამისი პასუხი.